მშობლის შობის ადგილი. ყვავილო უჩქნობო და მარადიულო, ზეცისა და მიწის გამაერთიანებელო, ნუგეშის მცემელო, ღვთის მდამტევო ჭურჭელო, საფუძველთა საფუძველო, ქვეყნიერების ტკბილო დედავ, დღეს შენი დაბადების დღეა, ჩვენო ღვთისმშობელო. არ ვიცი რა გითხრათ, რით მოგილოცოთ, შენ ისეთი წმიდა ხარ და ჩვენგან ისე შორს, რომ არც კი ვიცით მოგაწვდენთ შენამდე იმ ჩვენ სათქმელს, ასე რომ სწრავს ჩვენ სულსა და გულს. ანგელოზებზე მეტად ამაღლებულს რაღა უნდა გისურვოთ. ზეციური სიხარული აქვე განგაცდევინა უფალმა, როცა შენს უწმინდეს სხეულში ბინა დაიდო. გარდაცვალების შემდგომ კი ხორციელად აღამაღლა ზეცას, შენგან შობილმა ძე ღვთისამ და გამკვიდრა ყოვლადწმინდა სამებასთან ახლოს. ღმერთთან სიახლოვე მარადიული სიხარულს განიჭებს, ურთხეულო დედოფალო. ჭეშმარიტად წყურია ეს სიხარული ქვეყნიერ ცხოვრებისას გულმოკლულ და ნატანჩ შენს წმინდა სულს. თვით უმაღლესი ანგელოზნიც კი შეგნატრიან. ასულო ურთხეულო, შენს ნეტარ მდგომარეობას უგალობს ხილული და უხილავი სამყარო, მაგრამ შენ, ცისა და ქვეყნის დედოფალო, არა გგონია დარჩერდე მხოლოდ ზეციურ სიხარულს, შენ რომელმაც ამდენი ტკივილი დაითმინე, ქვეყნა და რომელსაც გაკლდა ადამიანთაგან სიყვარული და სითბო, კვლავაც მოელი მთელ ქვეყნის მკვიდრთაგან სითბოსა და სიყვარულს. ამიტომაცაა რომ ამ ქვეყნიდან გასვლის შემდგომაც არ ტოვებ დედამიწას და მის მკვიდრ უყურადღებოდ. ზრუნავ მათზე და მათი კეთილდღეობისთვის ცდილობ. შენგან შობილმა იესო ქრისტემ თავს კაცობრიობის ტვირთი იდო, შენი როგორც ქრისტეს დედის ტკივილიც უმძიმესი იყო. ეს არ იყო მხოლოდ ერთი დედის სატირალი, ეს ყველა გულმოკლული დედის სატკივარი იყო. ამიტომაა რომ ყოველი კეთილი ადამიანი შენში დედასა და პატრონს პოულობს. ამიტომ ხარ ჩვენთვის ასე ახლობელი, ურთხეულო დედოფალო. ამიტომ ვხარობთ შენს დაბადებას და მოველით შენგან ახალ შეწევნასა და სითბოს. დღეს შენი დაბადების დღეა, ღვთისმშობელო. წრალ შენს წეო და აღმადგინებელო. გვინდა უსურო ყველას და საკუთარ თავსაც. ღმერთმა ქნას და ყოველ ადამიანს თავისი პატიოსანი და კეთილი ცხოვრებით დედა ღვთისა, როგორც საკუთარი დედა, ცოტათი მაინც გაგვეხარებინოს. მეტს ვერას გეტყვით, ურთხეულო დედოფალო. მეტს ვერას შემოგვედა. შემინდე გადნიერება, შეგვიწყალე და უშუამდგომლე შენს ძესთან. შენი შეწევნა, ნუგეში და სასოება, იმედი მეუხება უფალმა არასოდეს მოგვიშალოს.